Rațoale, chumis, axali da cnobili kerzebi da mralperovani meniu ambrolauri gastronomiul festival, sigur gemo pestas maspins lobs adgalze mis ostumrebs 15-amde qobis obiekti adgalobrovi produktebis bazari da bavshobistvis gankutneli gasartobis sivtsebi da xvta. Dghonisebis mizani adgalobrovi samzareulos popularizatsia da msoplioshi uqve cnobili gastronomiuli turizmis khelshetsqoba ganvitareba. Festivalistvis monatsilebi svadesva sopelshi stumrobisa da adgalobrovi kerzebis dagemovnebis shedegat shearchies. Nata Tabuzes chartau takhla ambrolauri dan pirdaper eterši is Gemo Pests ashukebs. Nata, risi nakhva da risi dagemovneba sheuzliat dges festivalze mosul stumrebs. Mogesalmebit ambrolauris centraluri parkidan live koncertidan, rogorc khedavt Gemo Pestis pirveli dge zalyan kargat mimdinareobs da dasrulebis chera araferi nishantskali ar chans, rogorc khedavt tsels raqeshi zalyan bevri turistia da mat qvela mertad ai ak moiqares tavi. Gemo Pests rats shexeba dges mtel dgis ganmavobashi ak funktsionirebda sametsarmeo bazrobebi da qvebis dakhlebi. Erti tvis ganmavobashi turizmis ეროვნული ადმინისტრაცია შეფზარეულებთან ერთად მოგზაურობდა რაჭისა და ლეჩხუმის სხვადასხვა სოფლებში, მათ აღმოაჩინეს, გაიცნეს და მოამზადეს მონაწილეები და მე თავად ვიტყვი, რომ ძალიან მნიშვნელოვანი ისტორიული პროცესები მიმდინარეობს ახლა დღესდღეობით, აი აქ რაჭაში და ლეჩხუმში ახალი კერძები იქმნება. Stumrebi, რომლებიც დღეს უკვე შეგიძლიათ მხოლოდ გასართობად, ხოლო ხვალ უკვე ფესტივალზე კვლავ დასასწრებად, აი აქ მოხვალთ, სწორედ აი ამ პროცესების მონაწილეები გახდებით. აქ უკვე გახდებათ 30-მდე კვების მეწარმე და 14 ვენდორი. ეს კი იმას ნიშნავს, რომ გახდებათ 14 კვების სახლი, 14 რაჭველიან ლეჩხუმელი მასპინძელი, დიასახლისი და მათ მიერ შექმნილი უნიკალური კერძები, რომლებსაც ძველი ნაცნობი ფუძე, თუმცა არის სრულიად ახალი. Და ვფიქრობ, რომ ეს ფესტივალი ახალი ქართული გასტრონომიის განვითარებაში ძალიან დიდ წვლილს შეიტანს. Რამოდენიმე თვის განმავლობაში ჩვენ დავდიოდით რაჭის სხვადასხვა სოფელში, თავიდან მოვიძიეთ მსურველები, ვინც იყვნენ ფესტივალში მონაწილეობის, მათ ვესტუმრეთ ოჯახებში, გავიცანით, ნახეთ მათ, მოვისმენთ მათი იდეები, თუ რა კერძები წარდგებოდნენ ფესტივალზე. რა თქმა უნდა, რაღაც რჩევები, რეკომენდაციები, ახალი იდეები წამოვიდა ამ გასაუბრებების დროს და შემდეგ ტეისტინგი იყო, დაგემოვნება, რეკომენდაციები გაიარეს, ტრენინგები ასევე ჩაუტარდათ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანისთვის ეს იყო სრულიად ახალი, რომ ერთი არის ოჯახში, დიასახლისობდე და მეორე ფესტივალზე გარე პირობებში წარდგე და შენი კერძი დააგემოვნებიო ადამიანებს. რა თქმა უნდა, ეს გარკვეულ უნარებსაც მოითხოვს, რომელიც ჩვენ მათ შევასწავლეთ, გავუზიარეთ, მომზადდნენ როგორც მომსახურების მიმართულებით, ასევე კერძების გარდაქმნა street food-ად, რათა უფრო მარტივი ყოფილიყო მათი როგორც მიწოდება, ასევე მომხარებლისთვის დაგემოვნება. აღმოჩენილი ვარ იმ ძველი კერძებით, რომლებიც მანამდე ჩვენ არ ვიცოდით, მაგრამ ამ ფესტივალზე ჩვენ ნახეთ უკვე გათანმედროვებული ვერსიები, უფრო პრეზენტაბელური, უფრო მისაღები ადამიანებისთვის და უფრო თანამედროვედ გადაკეთებული რაჭული და ლეჩხუმური კერძები. ამ კერძებს უდაოდ დიდი პოტენციალი აქვს გაცდეს რაჭა ლეჩხუმის ფარგლებს გარეთ და არა მხოლოდ თბილისში, არამედ საზღვარგარეთ მსგავს ფესტივალებში გამოვიდნენ და მიიღონ მონაწილეობა და ასახელონ არა მხოლოდ საქართველო, არამედ თვითონ რაჭა და ლეჩხუმი. გაგრძელდება. თქვენ თუ აქ ახლო მახლო ხართ და ჯერ კიდევ არ გადაგიწყვეტიათ აუცილებლად მოხვალთ თუ არა, გეტყვით, რომ აქ თქვენ დაგხვდებათ ბაზრუკები, კვების დახლუკები, ბოშუნების გასართობი სივრცეები და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, რაჭველი და ლეჩხუმელი ძალიან გულთბილი მასპინძლები და ცხადია უგემრიელესი კერძები და ყველაზე მნიშვნელოვანია, რომ ახალი კერძები, ისეთი კერძები, რომლებიც ჯერ თქვენ არ გაგისინჯავთ, არც ჩვენ გაგისინჯავს, არც ჯერ მსოფლიოს არ გაუსინჯავს, ჩვენ ცხადია აქ ვრჩებით და ხვალ უკვე შემდეგ გამოშვებებში აუცილებლად ისევ მოგიყვებით ფესტივალის მიმდინარეობის შესახებ. Მადლობა ნატა, ეს იყო ნატა ტაპიძე, რომელიც ამბროლაურში მიმდინარე გასტრონომიულ ფესტივალს აშუქებს.